ის მოთხოვნა, ხელფასების მოთხოვნა რაც იყო, თქვენ წარმოიდგინეთ რომ დიალოგის გარეშე SMS-ებით მოუვიდათ ცხოლებს ტელეფონებზე, იმ კორპორაციულ ნომრებზე, რაც კომპანიისგან აქვს მიცემული. Anu, ვაფიქსები, SMS-ებით მოსული ინფორმაცია თავიანთ კაბინეტებში გადაწყვეტილი მომატებები აცნობებს ცხოლებს. Anu, ეს ნიშანია იმის, რომ კომუნიკაცია, ურთიერთობა, დიალოგი არ არსებობს კომპანიის ხელმძღვანელობასა და მძღოლებს შორის, იქ დასაქმებულ ადამიანებს შორის და SMS-ებით არ უნდა აიცნობოს ამ მძღოლებს უხელ ხამე თუ ვის რა პროცედით მოემატა. Მე მინდა თავიდან გითხრათ, რომ 9.600.000 ლარი გამოეყო ბიუჯეტიდან, ქალაქ თბილის მერის ბიუჯეტიდან, გავცნობთ, ქალაქის მერმა გააკეთა განცხადება, რომ ემატება 9, ან ეს არის 20% იმ სახელფასო ფონდის, რაც არსებობდა დღემდე. Თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ამის გადანაწილების პრინციპში, როცა ითქვა, რომ მონაწილეობა უნდა მიეღო მძღოლებს და იმ კომისიას, რა კომისიაც შექმნა მძღოლებმა და წარმოდგენილმა ადამიანებმა, არ მოხდა და მოხდა ისევ და ისევ იმ კაბინეტებში, სადაც გადაწყდა იმ სამეთვალყურო საბჭოს შექმნა, რომელიც 23 ოქტომბერს შეიქმნა და ნამდვილად არც ერთ ადამიანს არ ვიცით, ვინ არიან სამეთვალყურო საბჭოს წევრები და რა წარმოადგენენ ეს პიროვნები და რა უფლებამოვლება გააჩნიათ. Ჩვენ ვიტოვებთ უფლებას, რომ კიდევ ერთხელ აი ამ გზით მიუმართოთ მერიას, არა კომპანიას, რომ გვითხრას თუ რა პრინციპით მოხდა ხელფასების მომატება მთლიანად 5000 ადამიანზე, ამ შემთხვევაში მძღოლებზე, ამ შემთხვევაში რემონტიორებზე, ამ შემთხვევაში ავტობუსებში დასაქმებულ ადამიანებზე და იმ ზედა ეშელონებზე, ხელმძღვანელობაზე და ყველა იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან თბილად იმ სათაოფისში იმყოფებიან და სადაც 1500-ზე მეტი ხელფასი გააჩნიათ აქ ადამიანებს. ჩვენი თავშეყრის, აქ თავშეყრის მიზეზი ის არის, რომ ის დაპირებები, რაც ჩვენი გაერთიანება აკეთებდა, რომ ხელფასები მოემატებოდა, ის 16 პუნქტიანი 16 პუნქტში რაც შედიოდა ის დაპირებები, რომ შესრულდებოდა, პრაქტიკულად თითქმის არც ერთი პუნქტი არ შესრულდა. ვახ გაჟღერდა ესეთი, რომ გაფიცვა ვინმე საწყობს, შეიძლება მეც ასეთი აზრი გამიჩნდეს და ეჭვი გამიჩნდეს, რომ აწყობს, იმიტომ რომ ამდენი ხანი ეს საკითხი მაინც ძალაში რჩება და ყურადღებას არ გვაქცევენ. აქედან გამომდინარე, ეს აზრი იბადება, რომ ვიღაცას აწყობს, შემდეგ კიდევ გავჩერდეთ, მე რაღაც ისე მძღოლებს დააბრალოს და ესეთი ქაოსი შეიქმნას.